გამარჯობათ, გამარჯობათ. დღეს ანას და ელენეს ქართული არხი წარმოგიდგენთ თუ როგორ ვითამაშოთ სლიზერიო. მეც და ჩემი პატარა დაიკოც ერთად ვთამაშობთ სლითერიოს, ანუ რიგრიგობით და ავირჩევთ ახლა სკინი. ეგრე არა, მეორე ხელით რატო? ავირჩევთ ვთქვათ სიზარტყელის სკინი. დავარქვათ ანა და ანუ აახლოვებ რა. არ ჩანს. დავარქვათ ანა და ელენე. ვიწყებთ თამაშს. მინდა რომ გიყო. არა, ტელეფონში. სხვათა შორის ძალიან კარგი თამაშია. და ძალიან დიდი თუ ძალიან პატარას შეეჯახება. მინდა თქვა, რომ ის დიდი მოკვდება. აა, რაღაც მოკვდა, ვიღაც მოკვდა. თან აშკარად დიდი იყო. ო, ლოკოკინა. იმედია. მოვკალით. ესე იგი, ვინც ბალიშიკობთ, წინასწარ დიდ მადლობას გიხდით, რომ ბალიშიკობთ. ასევე მინდა ერთი რამ გითხრათ, ასეთი რჩევა იქნება. ტყუილა რომ არ ასწრაფოთ, ანუ სლითერიო და არ შეეჯახოთ. აი მაგალითად მე ეხლა მოვკვდი და თამაშს განაგრძობს ჩემი და. ჩვენი ქართული საიტი ძალიან ცოტა ხანია, ანუ რაც ეს გვერდია, ასე ვთქვათ, YouTube გვერდი შევქმენით და ჩემი და და მეც ვცდილობთ, რომ კარგად დავდოთ ფოტოები და ასე შემდეგ. კარგი, არ მინდა ახლა YouTube-ზე ლაპარაკი. ვაგრძელებთ, ჩემ დას არ უყვარს ლაპარაკი, ასე ვთქვათ, არ მოწონს და ამიტომ მე ვილაპარაკებ. ესე იგი, ჩემი და ახლა მოკვდა, ანუ გაჩე ხელს მოადებ. ანუ იმიტომ მოკვდა, რომ სხვა უფრო დიდს შეეჯახა. წესებში მინდა აგიხსნათ, რომ სლითერიოს აქვს ძალიან მარტივი წესები. ანუ წესებში ესეთი არის. არ უნდა გაიქცეთ დიდისკენ, აი როგორც ამ მაგალითად აგარიოში არის, რომ დიდი პატარას ჭამს, აქ არ აქვს მნიშვნელობა რამდენად დიდი ხარ, თუ პატარას შეეჯახე, შენც კვდები. ამიტომ მოკვდა ჩემი და ელენე. კარგით. დაიჭირე. ეხლა ვაგრძელებ მე. სკინი ისევ შევცვალოთ და იყოს ესეთი სკინი. მაგალითად, აი ამ სკინით თუ ძალიან პატარა ხარ, დიდები ვერ დაგინახავენ. და კარგია. მაგრამ თუ არ შეჭამ, ძალიან ცუდი იქნება. ამიტომ მე შევჭამ. რა თქმა მინდა რა. აი, იქ შევედით ახლა უკვე დიდებთან, გავძვრეთ. აქ მე ესე ვეძახი, რომ არის ძალიან ბევრი მკვლელობები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ეჯახება ერთმანეთს და ძალიან ბევრი ადამიანი კვდება, ასე ვთქვათ, ვარდება თამაშიდან. აი, როგორც მაგალითად ეს ვიღაც ტიპი. და როგორც მე. რა ვიცი. ანუ მეც ზუსტად მაგიტომ მოვკვდი და აგრძელებს ჩემი და. შეიძლება ვიდეო გამოგვივიდეს 10 წუთიანი, მაგრამ არ მგონია რომ არ მოგეწონათ. ჩვენ არ ვაჰაკერებთ არაფერს და არ გვიყვარს ესეც და არც ვიცით დაჰაკერება. ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანები ვართ, როგორც ყველა არა ჰაკერი და მაგიტომ შეიძლება წავაგოთ ან შეიძლება მოვიგოთ. მთავარია როგორ ვითამაშებთ. ამ ვიდეოს თუ ნახავთ და თუ მოგეწონებათ, მინდა გითხრათ, რომ თუ გინდათ რომ სხვა ვიდეოებიც ნახოთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, ძალიან მჭირდება მე თქვენი გამოწერები და ასე შემდეგ და ამიტომ ძვირფასო მაყურებლებო და ჩემო კარგო მაყურებლებო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი. ვაგრძელებთ თამაშს. ძალიან ნელა მიმდინარეობს ჩვენი თამაში. ამიტომ. მანამდე თქვენ შეგიძლიათ რა ისი გაკეთებაც გინდათ, გააკეთოთ, ჯერ არ მოვკვდებით. აი, მაგალითად, ეხლა მოვკვდით. მარტო იმიტომ მოვკვდით, რომ სხვას შევეჯახეთ. და კიდევ ერთი დიდ ბოდიშს გიხდით ძალიან ცუდი ხარისხისთვის, მაგრამ იმედია თამაში მოგწონთ. მოდი გადავარქვათ სახელი. დაიჭერე, დაიჭერე, დაიჭერე. მოდი გადავარქვათ სახელი. ეგრე ახლოს მოდი ცოტა, მეცა, მეცა. მოდი დავარქვათ. აქ დადი, შო გიყვარს თქო. არა, მასზე არა დებილო. დაბლა დადეკები. იატაკი. ამ ახლა ჩვენ სახელს დავარქვათ, ცოტა მოვიწინდე. ახლა სახელი იქნება გეო გეო girls ანუ ქართველი გოგოები. და შეცვლით, ვთქვათ, სკინს, იყოს ისეთი სკინი, არ ნუ ახლა მიყავს რა რაღაც გაჭირს. ვერ ვიტან როცა რეკლამებს აკეთებს, ერთი წამით და ვსო, უკვე ჩათეთ. სხვათა შორის არც ისე რთული თამაშია და იმედია მოგეწონებათ რა ეს თამაში თუ თქვენც ცდით. ორივე მოვკალი, ერთი გადარბენით. აი, უკვე გავდიდდი. უბრალოდ გავდიდდი. და არა რამე რომ უცებ რაღაცა საოცრება მოხდა და დიდი ვარ. სხვათა შორის 105 ადგილზე ვარ. ეს თეთრი თუ მოვკვდა, ჩემთვის იქნება ძალიან კარგი. მაგრამ არ მოკვდება. 100%-ით, ვიცი. მოკვდა! ო, შეჭამეს. მისი ნაწილები. ეს. და მოკვდი. ეხლა გაგრძელებს ელენე, ჩემი და. შედივართ სკინში. ვე, კარგად ამბობ, კარგად ამბობ. კი, ეგრე უნდა თამაშობ ეხლა. და ვთამაშობთ. უი, რა კარგად გაგვიმართლა, იმენა პირდაპირ, მაგრამ სამწუხაროდ ასწრაფებით მოვკვდით. ჩვენ ამით დავასრულეთ ჩვენი თამაში და იმედია მოგეწონათ. ნახვამდის.